ჯიბიპირწმუნება რომ წიწამურთან წყლის მაგისტრალური ქსელის აღდგენითი სამუშაოები 4 დღეში დასრულდება. კომპანიაში ამბობენ რომ უკვე დამუშავდა მეწყრული ფერდის ძირითადი ნაწილი, განხორციელდა მაგისტრალური მილის პირველადი დიაგნოსტირება და მიწის საფარისგან გამოთავისუფლდა დაზიანებული მილის ერთი მონაკვეთი. ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერის მაგისტრალური მილსადენის დაზიანების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას აწარმოებს, თუმცა შედეგების შესახებ ჯერ საზოგადოებამ არაფერი იცის. რადიო თავისუფლებამ გაარკვია რომ ცხეთის მერიაში ერთი წლის წინაც იცოდნენ, რომ GVP-ს წყლის მილთან ნაგავი იყრებოდა. წყალმომარაგების კომპანია გამოძიების ინტერესების დაცვის არგუმენტით არ პასუხობს კითხვას, იყო თუ არა ინფორმირებული, რომ უკანონოდ დაყრილი მიწა მაგისტრალურ მილს აზიანებდა. სამუშაოები მიმდინარეობს ინტენსიურ რეჟიმში, კონტრაქტორი კომპანია მუშაობს საკმაოდ აქტიურად, მაქსიმალური ტექნიკა მობილიზებული, ისევე როგორც ჩახელი, რომლებიც ასრულებენ სპეციფიკურ სამუშაოებს, ამისთვის ძირითადი ნაწილი მასის არის მოხსნილი, გამოჩნდა დაზიანებული მილი, ხდება მისი ჩაჭრა, შედუღება და დაახლოებით 200 მეტრიანი მონაკვეთის შეცვლა. შესაბამისად, გეგმაგრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს სამუშაოები, ჩამორჩენა არ არის. აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ შესაძლებლად უკვე დროში მოხდება დაზიანების აღდგენა და მოსახლეობისთვის წყლის მიწოდება. დღეის მდგომარეობით მილსადენის დაზიანების ძირითადი კერა აღმოჩენილია. მოახდინეთ დაზიანებული მილსადენის ჩაჭრა. ამის შემდეგ უკვე მოახდინეთ დაზიანებული მილსადენის მონაკვეთის, როგორც მარჯვენა, ასევე მარცხენა ნაწილის ვიზუალური დათვალიერება. ამავდროულად ჩვენი თანამშრომლები აღჭურვილი არიან სპეციალური მოწყობილობებით, რის მეშვეობითაც ხდება იდენტიფიცირება და სკანირება უშუალოდ არსებული შენადუღების და მათზე ხუარ მოხდა რაიმე ტიპის ზემოქმედება, რამაც შეიძლება დამატებითი რისკი წარმოშვას.